ფლანგზე გაიჭრა სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზი იყო და არ გამოჩნდა ჩაკვეტაძისას მოძრაობა და თხმა და გოლ! გაიტანა გიორგი ჩაკვეტაძე მაცნა თავისი სადებიუტო გოლი შეაგდო. ბრავო გიორგი ჩაკვეტაძე! მანაც გაიტანა, ყველას გააქვს ქართველ ლეგიონერებს ბოლო დღეების განმავლობაში და მანაც შეძლო. როგორ ველოდით, როგორ გულშემატკივრობდით ჩაკვეტაძის მონატრებულ გოლს და დიდებული სოლო რეიდი მარცხენა ფლანგიდან წამოვიდა და რა გაისროლა ჩაკვეტაძემ. ბრავო გიორგი ჩაკვეტაძე, ორი ქართველის გოლი და 4-0. არ არის დეჩიბელ ბელინი, მაგრამ ბრატისლავის სლოვანის გამომცხადებლის და ტეჰელნე პოლეზე შეკრებილი გულშემატკივრების ოვაციები გვესმის.